გამარჯობა, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღეს ჩვენს გადაცემაში ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიის პროექტის შესახებ ვისაუბრებთ. ეს არის დაგეგმე მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი პროექტი. ახალ ეტაპზე გადავიდა, მსურველებს სასურველი იდეისთვის ხმის მიცემა უკვე შეუძლიათ. ეს ასე ვთქვათ, პროექტის ფინალური ეტაპია, რომელიც საბოლოოდ გამარჯვებულს გამოავლენს. გადაცემა მომზადებულია USAID-ის დემოკრატიული მართლობის ინიციატივის ფინანსური მხარდაჭერით. პროექტზე სასაუბროდ კი დღეს ჩვენთან იმყოფება ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ბატონი გურა მელიქიძე. მოგესალმებით ბატონო გურა, მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, ჩვენს მსმენელებს. დავიწყოთ ბატონო გურამ, შემოვიდა იდეები, ინიციატივები თქვენთან, უფრო სწორად შემოვიდა არა, აიტვირთა პლატფორმაზე იდეები. რამდენადაც ვიცი, გადარჩეულია უკვე ეს იდეები და გადარჩეული იდეებისთვის ხმის მიცემა უკვე შეუძლია ახალციხის მუნიციპალიტეტის მცხოვრებს. უფრო კონკრეტულად, რა სახის იდეებია, როგორ მოხდა მათი გადარჩევა, რა კრიტერიუმები უბენის მიხედვით გადაარჩით? მოგახსენებთ, რომ წელს, მიმდინარე წელს, გასულ წელთან შედარებით იდეების გამრავალფეროვნდა, გარდა ამისა არეალიც უფრო სრულად მოიცვა მუნიციპალიტეტის ტერიტორია მთლიანობაში, თითქმის ყველა ადმინისტრაციული ერთეულისაგან, არამარტო ქალაქისაგან შემოვიდა სხვადასხვა ტიპის იდეები. ნუ აქ არის ძირითადად არის როგორც ინფრასტრუქტურული, ისე კულტურული, ისე ტურისტული, ისე გასართობების იდეები, რომლებიც მიაჩნია ჩვენს მოსახლეობას მნიშვნელოვნად. აი სწორედ ამიტომ არის ეს პროექტი, მომცად მერია ამიტომ უჭერს მხარს და მას აგერ თავის საერთაშორისო პარტნიორ ორგანიზაციებთან, ადგილობრივ ორგანიზაციებთან უწევთ მუშაობა, რომ დემოკრატიული მართლობა, დემოკრატიული მართლობის პოლიტიკა, ეს არის მოქალაქეთა ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ეს არის გზა იმისკენ, რომ სწორი მიმართულებით მოხდეს განვითარება მუნიციპალიტეტისა, სწორი მიმართულებით მოხდეს სამშენებლო იქნება, ეს ინფრასტრუქტურული იქნება თუ საგანმანათლებლო დაწესებულებების გაშენება, იმიტომ რომ სწორედ მათი მოთხოვნები, მოქალაქეების აზრი, რომლის მიხედვითაც მოხდება გადაწყვეტილების მიღება, მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის. იმიტომ რომ სწორედ მათი ორიენტირზე და ჩვენი რა მუნიციპალიტეტის მერია სხვა რა, ეს არის მომსახურება ჩვენი ბენეფიციარებისა, რომ სრულყოფილად რაც შეიძლება მაქსიმალურად მივაწოდოთ ის აუცილებელი სფეროები, რომელიც მათ ჭირდება და რომელიც მოხმარებასაც მათ აქვს. თითქმის აი ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთო, უნდა რომ 103 თუ 110 პროექტი შემოვიდა, 110 იდეა შემოვიდა პროექტი არა. ინიციატივები, რომლებმაც თავი თვითონმა ადამიანმა, ფიზიკურმა პირმა, ფიზიკურთა ჯგუფმა, ერთი ადამიანის ხელით მოახდინა ინიცირება თავისი იდეისა და აქედან გამომდინარე დააფიქსირა ეს პოზიცია, თუ რა სურთ მათ, როგორ უნდათ, რა უნდათ, რომ გაკეთდეს და რას თვლიან, რომ ისინი უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე თქვა სხვა. აი ამ პროექტების დიდი ნაწილისა, რომელიც შემოვიდა, შემდეგში უკვე კვალიფიციური სამუშაო ჯგუფის მიერ მოხდა მათი გადარჩევა, გადალაგება, ეს არ არის ახალისხება, ის იმიტომ რომ არის პროექტების იდეები იყო, რომელიც უკვე მუნიციპალიტეტს თვითონ აქვს უკვე ბიუჯეტით დაგეგმილი და უკვე პროექტი შეძენილი და მისი განხორციელება ხორციელდება, ან რომელიც 2020 წელს პრიორიტეტში ზის და იქიდან გამომდინარე ის უკვე ავტომატურად ცალკე სხვა იდეას დაუთმეთ ადგილი, იმიტომ რომ ის უკვე განხორციელების პროცესშია და აი ამ ტიპი და ასევე ვთქვათ ის, რომელიც ვთქვათ რაღაცა ძალიან დიდ თანხებთან იყო დაკავშირებული და ამ ეტაპზე ვთქვათ ეს კარგი იდეა, მაგრამ დახვეწას საჭიროებს, მას სხვანაირი გაფართოება უნდა, სხვანაირი დალაგება უნდა და შესაძლებელია საომავლოდ უკვე მუნიციპალიტეტმა უკვე სხვა პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად მოახერხოს მისი რეალიზება. აი ამ ტიპის ესენი მოხდა ამ გადახარისხება და დარჩა 83 პროექტი დარჩა, ეს არ არის ცოტა ფაქტიურად და იმ გადარჩეულსაც ყველას დაეგზავნა, აუღეხსნათ ისე თუ რატო მოხდა მათ იდეის იგნორირება, არც ერთი იდეის არ მოხდა, ყველა იდეა სათითაოდ იქნა წაკითხული, სათითაოდ იქნა გააზრებული და იქიდან გამომდინარე თითქმის 2/3-ზე მეტი დარჩა ეს იდეა, რომელიც 83 პროექტია, რომელიც მიხედვითაც უკვე გადავიდა მეორე ეტაპზე და ხმის მიცემის რეჟიმში დაიწყო უკვე მუშაობა, რომ აი აქ უკვე არის წმინდა წყლის მოქალაქეთა აქტიობაზე დამოკიდებული, აი თავიანთი მიერ წარმოადგენენ ეს
ეს რა არის, ეს შეიძლება ვთქვა შეჯიბრებითობის პრინციპი კი არ არის, თავისი იდეის გამარჯვების სურვილი. ახლა ადამიანს როდესაც იდეა უჩნდება, მას უჩნდება რომ თავისი იდეა ყველაზე უკეთესია და ჩათვალოს რომ ამ მერიამ რომ ეს არის უკეთესი, მოსახლეობამ დიდი რაოდენობა უნდა დაუჭიროს იმ იდეას მხარ და ჩვენ ჩავთვლით რომ სწორედ აი ეს ადამიანი ერთი პატარა ჯგუფის ან ერთი ადამიანის მოსაზრება კი არ არის, ეს არის რაღაცა არეალის, რაღაცა გარკვეული მოსახლეობის იზიარებს მას და აქედან გამომდინარე მუნიციპალიტეტი ვალდებულად თვლის ეს იდეა პროექტად აქციოს და შემდეგ განხორციელება და აქ ერთი მთავარ ნიუანსაც მინდა გაუსვა ხაზი, რომელიც პირველ ეტაპზე ჩვენი შეხვედრის დროს და პირველ ეტაპზე როდესაც ჩვენ გავაჟღერეთ ეს მიმდინარე პროექტის შესახებ, იქ ჩვენ ჰქონდა რომ ერთი იდეა იქნებოდა გამარჯვებული და ერთი იდეას მოხდებოდა დაფინანსება, მაგრამ აი ესეთმა მრავალფეროვნებმა იდეებისა, აი ესეთმა კარგმა აქტივობამ შეიძლება ითქვას ჩვენი მოსახლეობისა გადაწყვეტილება შეგვეწვევინა და მივიღეთ პირდაპირ ხუთი იდეას დავაფინანსოთ, ხუთჯერ 50000 შეიძლება დაფინანსდება ხუთი გამარჯვებული პროექტი და ესა იდეა იქცევა პროექტად და მოხდება მისი განხორციელება. ფაქტიურად აი მუნიციპალიტეტმა შეიძლება ითქვას ძალიან აქტუალურად რომ დაინახა ეს ადამიანებს და საინტერესო მოსაზრებები ეს საინტერესო ისა ჩათვალა რომ ერთი იდეა ძალიან ცოდო იყო და დანარჩენი მეორე იმის მიმართებაში მივცეთ საშუალება მოსახლეობას რომ კიდევ უფრო მეტად წაერთონ. ნუ აი ამ 83 პროექტში მისცენ თავიანთ საყვარელ იდეას, თავიანთ საყვარელ საქმეს, რომელსაც მათ უნდათ რომ გაკეთდეს ხმა. კი ბატონო. ახლა ვებ გვერდზე სადაც შეუძლიათ მათ პროექტების ჩამონათვალი ნახონ 83 პროექტი. შეუძლიათ ასევე წაიკითხონ მოკლე აღწერილობა რისი პროექტის ქვეშ რა იმალება, იდეის ქვეშ რა იმალება, ზოგადად რისი გაკეთება შეიძლება. როგორ შეუძლია ადამიანს ხმამისეს ხუთ პროექტს უფრო კონკრეტულად რა ვთქვათ, იმიტომ რომ აქამდე ვიცოდით რომ ერთი პროექტისთვის შეგვეძლო ხმის მიცემა, ვიცოდით რომ ერთი პროექტი გავიდო და ახლა ცვლილებები მოხდა, ხუთს ვაფინანსებთ, 83-დან ხუთი აირჩევა და როგორ შეგვიძლია ხმა მივიცე და ვის შეუძლია ხმის ამ ეტაპზე ერთდროულად ხუთივეს მიცემის და ტექნიკურად არიძლევა საშუალებას პირს რომ მივცევთ ხმას, მაგრამ ის რომ ფიზიკურ ერთმა ერთი საიდენტიფიკაციო ნომრის ქვეშ ერთი გვარის სახელის ქვეშ ხუთი იდეა შეუძლია მას მიცევს ხმას გამოვა შემდეგ ისე მივა და უკვე თვითონ შეუძლია ამ თხოვნას ჯერ მოინიშნოს რომ ესა და მე სათითაოდ უნდა მიცეს ერთდროულად სამწუხაროდ ჯერჯერობით ამ ეტაპზე მუშაობდით, მაგრამ რომ ერთდროულად რომ ხუთივე იდეა ერთშიოს და მას ხმის მიცემის რეჟიმში ეს რომ დაზღვეულები ვიყოთ ჩვენს ჯობია რომ ესე გაკეთდეს რაც თავის ანუ ყოველი ხმის მიცემის შემდეგ პლატფორმიდან უნდა გამოვიდეს და კიდევ ერთხელ შეიძლება კიდევ ერთხელ შეიძლება ამ ეტაპზე დროს არ აქვს მნიშვნელობა და სამომავლოდ კიდევ უფრო დაიხოცება და ცოტა უფრო ეს მაგრამ მაგ მეორე მხარეც არის რომ უფრო შეიძლება უფრო კარგად გაეცნოს თვითონ პლატფორმას რომელსაც ხმა უნდა მიცეს ხომ შევიდეს ჩაშალოს და ის მოკლე მოსაზრებაც უნდა წაიკითხოს რომ მე მაგალითად რაღაც ძალიან მომეწონა ტრაპლზე არის კიდევ ერთი არ მინდა რომ რაღაცას რომელიმე იდეა გამომარჩიო, მაგრამ აი ძალიან მომეწონა თან ეს იყო რაც თავარ ეს იყო ახალგაზრდული ფრთის იდეა და რაღაც მე ჩემი ხმა მივეცი და კიდევ სხვა თუ შეიძლება ოთხს კიდევ მივეცი კიდევ მივეცი არა სხვებსაც მივეცი, მაგრამ აი მე ვამბობ იმას რომ აი დავინახე იქ რომ წავიკითხე ქვე ტექსტები რომ რა რას მოიცავდა როგორ მოიცავდა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვისაც მიუხედავად იმისა რომ აი მე რაღაც ვიცნობდა ვიცნობ თელეს კალაკთან თელ მუნიციპალიტეტს, მაგრამ ისეთი რაღაცები იყო რომ შეიძლება არც არ მომფიქრია და ძალიან გამეხარდა რომ ადამიანები არა რომ წავას ფიქრობენ. კი ბატონო. გასულ წელთან შედარებით თქვით რომ გაფართოვდა არეალი, უფრო ბევრი პროექტი შემოვიდა და ეს პროექტები არა მხოლოდ ქალაქ ახალციხეში განსახორციელებელ პროექტებს ეხება, იდეები ეხება ასევე სოფლად განსახორციელებელ პროექტებს. ყველაზე მეტად რომელიმე სოფელი ხომ არ აქტიურობდა, რომელიმე დასახლება ხომ არ აქტიურობდა და აი რა შეეხება არეალს. შევეცდები თუ არა შერჩევის დროს, არ ვიცი ალბათ ეს ხმის მიცემაზე დამოკიდებული რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაცა სხვადასხვა სოფელში რომ მოხდეს პროექტების განხორციელება, ან სხვადასხვა დასახლებაში მოხდეს ქალაქიც რომ ჩვენ ეგ მაგას იზრუნებს მუნიციპალიტეტი რომ თანაბრად განთავისუფლდეს განვითარდეს ყველაფერი, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი, ეს არის მოქალაქეთა აქტივობა, ეს არის ჩართულობა, ეს არის წმინდა წყლის კონკურსი და ამ კონკურსში ერთადერთი გადაწყვეტილებას ღებულობს მხოლოდ ხმა.
ჩვენ თუ ჩვენ ისედაც გვევალება მუნიციპალიტეტს და ის ყველა სოფელში თანაბრად თვითონ ყველა აქტიობა და გარკვეული ინფრასტრუქტურა ჭირდება ეს მუნიციპალიტეტს ვალე და ეს თვითონ უზრუნველყოფს ამას მუნიციპალიტეტს მაგრამ აქ ჩვენ ვერ მივცემთ იმას რომ ვიღაცას ვიცი რა მოდი ეს ამას ქეკით წავიყვანო და ამ თემს უფრო მეტი უჭირს და მოდი იქით და ესეთი რამე გავა. ანუ ვერ არეგულირებს ყველაფერს, მხოლოდ არ ვარეგულირებს და ვერც ვარეგულირებს, იმიტომ რომ ეს არის მოქალაქეთა გადაწყვეტილება, ეს არის მოქალაქეთა აქტივობა, ჩვენ არანაირი უფლება არ გვაქვს ჩვენ მათ რაღაცა მანიპულირების თუ სხვა გზით რაღაცა ეს პირდაპირ იქით. ნორ აბსოლუტურად წარმოდგენილი იმის მიხედვით რომ დაიჯერონ მოქალაქეები, მაგრამ ეს არ არის მუნიციპალიტეტის რაღაცა ახირება ან მუნიციპალიტეტმა აი ესე უნდოდა და მაინც ესე გააკეთა, რომ თვითონ დაიჯერონ, აი ჩემ მე რაც ვთქვი, სწორედ იმის მიხედვით მოხდა შემდეგში უკვე პროექტირება და იმის ჩემ იდეა შესაბამისად რომ გამოვიდა და თქვა სამაყად იმ ადამიანმა რომ მეც ან ჩემს საზოგადოებაში, ჩემს ოჯახთან, ჩემს ქვეყანასთან, ჩემს ქალაქთან თუ ჩემს სოფელთან გარკვეულ წვლილს შემიძღოს, რომ ეს ჩემი ეს მოხდა, აი ამის გაკეთება, ან ამის გაკეთება. ეს რაღაც თუ რომ ძალიან დიდი სტიმულია არის, ეს არის კიდევ ერთხელ მე თვითონ მუნიციპალიტეტის გამარჯვებაც არის, ეს არის იმ ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები, რომელსაც ჩვენში დაინახეს ალბათ, რომ ჩვენ ვართ ესეთი მყარად შეგვიძლია ჩვენ განხორციელოთ და ჩვენი იდეა და ჩვენი ყველა მიმართულება ჩვენი შრომა არის სწორედ დემოკრატიული მართლობის გაზრდისაკენ, სწორედ მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდისაკენ. ჩვენ ინტერესში არ შედის რაღაც ვიწრო წრეში გადაწყვეტილებები, ჩვენ ინტერესში შედის რომ მთლიანად მოვიცვათ და უკვე ის ძირითადი ფაქტიურად გზები, წლები რაღაც მაქსიმალურად შეიძლება ითქვას რომ თითქოს ძირითადი ობიექტები გაკეთებულია და ახლა სწორედ აი ამ ტიპის იდეებსა და ამის უკვე გაშლა, ჩაშლა, გაშლა უკვე მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. კი ბატონო, მაგრამ გურამ წეღანო ვახსენეთ, რომ გადარჩევის დროს, პროექტების გადარჩევის დროს, რა თქმა უნდა, ვერ მოხდა აი ამ 83 პროექტში ის იდეები, რომლებიც საჭიროებდა უფრო მეტ თანხას, ვიდრე პროექტისთვის არ გამოყოფილი. გვაქვს თორე კონკრეტული თანხა, ერთი პროექტის ღირებულება რამდენი შეიძლება იყოს, ან რა თანხის ფარგლებში შეიძლება რომ განხორციელდეს ეს პროექტი. ეს ამომავლო შეუძლიათ გაითვალისწინოს ადამიანებმა ვისაც რომელიც ვერ მოხდა, ხო, გადაჟენა და რომლებიც მოხდა, ანუ რა თანხის ფარგლებში 50000 ლარი არის თითოეული ერთი პროექტის ფარგლებში და ხუთი პროექტი არის 50 250000 ლარი და იხარჯება სწორედ მოსახლეობის მოქალაქეთა ჩართულობისა და მოქალაქეთა იდეების პროექტად ქცევაში. აღნიშნეთ, რომ ხუთი პროექტი დაფინანსდება წინაგადაცემაში, რაღაც თქვით, რომ ერთი პროექტი იქნება დასაფინანსებელი და სამწუხარო თანხები არ ყოფნიდა. ანუ საიდან გამოიყოფა თანხები ამის დასაფინანსებლად? ჩვენ დონორები გვაქვს თუ ადგილობრივი? ეს თანხების ყოფნაზე არის. უბრალოდ ეს როდესაც იდეურად დაიწყო და თქვა რაღაც რაოდენობა პირველ ეტაპზე მე ისე ვიყო, რომ რაოდენობრივადაც თქვა იდეები იმდენი არისო, როგორც იყო. ეხლა უბრალოდ თორე თანხა ყოველთვის აქვს ჩვენ და ყოველთვის აქვს თანხის პრობლემა, არასოდეს არ არის, მთავარია სწორედ მოხდეს აი ამ იდეების ხორცესხმა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იდეა მოგვეწონა თვითონ, აი როდესაც სამშობლო უფრო მუშაობდა, იმდენად საინტერესო იყო, რომ ერთი იმისთვის ცოდო იყო თქვა იმ კონკურსში, მე რა რომ ერთი იყო ესე იყო თქვა დავიწყეთ თავიდან, მაგრამ იქ არაფერი ჩვენ შეზღუდო არ აგვაქვს, რომ თქვა ეს იყო საწყისი ეტაპი რომ მოსახლეობის ჩართულობისათვის. თორე ეს კიდე უფრო მეტად გაიზრდება და მომავალში თუ ეს იდეები კიდე უფრო კარგად განხორციელდება და კიდე უფრო წარმატებული იყო, უფრო მომავალში უფრო დიდ რაოდენობაზე უფრო სხვა, უფრო თანხობრივად გაზრდასაც შეიძლება რაოდენობაში, მაგრამ თანხობრივად გაიზარდოს, რომ შესაძლოა უკვე იმ იდეების განხორციელებას შეუწყოთ ხელი. აქ მთავარი არის იდეების წარმოშობა და აი ამ გენერირება იდეების არის მთავარი, იმიტომ რომ გაქვს იდეა გამარჯვებული ხარ ადამიანს, დღეს იდეები არის, რომელსაც ქვეყანებს და საერთოდ მომავალს სხვანაირად ვერ განსაზღვრავთ, იმიტომ რომ სწორედ იდეები არის მასუდმულებელი ინფორმაცია და იდეები, რომელიც საშუალებას გვაძლევს განვახორციელოთ ასე თუ ის წარმატებული პროექტის მომავალში. მას შემდეგ რაც ხუთი პროექტი შეირჩევა, მოსახლეობა მისცემს 55 პროექტი შეირჩევა, შემდეგ უკვე თქვენი სამსახურები ერთვება საქმეში, იმიტომ რომ ესენი მხოლოდ იდეებია. ანუ როგორ მოხდება შემდეგ აი ამ პროექტების დაგეგმვა და შემდეგ განხორციელება?
აი ამ შემდეგ გადაწყვეტილებს ნახეთ ჩვეულებრივ უკვე პროცედურული საკითხები იწყება ამ იდეების უკვე ეს იქნება თუ სატენდერო წინადადებას გადაქცევა მისი აღწერა თქვა რა არის მოთხოვნები მის მიხედვით თუ უკვე დაიდება საპროექტის იქნება თუ პროექტის შეძენაზე გამოცხადდება სატენდერო წინადადება თუ რა გვინდა როგორ გვინდა როგორ მე უკვე საპროექტო ორგანიზაციები ჩაერთვებიან და სიკდა ჩოლები ტენდერის მიხედვით საპროექტო ორგანიზაციები გააკეთებენ ამ პროექტებს და ამის შემდეგ უკვე პროექტების გაკეთების შემდეგ უკვე სამუშაოზე გამოცხადდება ტენდერი ეს ცოტა უფრო განხანძლივი პერიოდის რომ თავარია 2020 წლისთვის აი პროექტების მომზადება პირველესი საჯერ სატენდერო წინადადების ამ იდეის ქცევა სატენდერო წინადადებად სატენდერო წინადადების შემდეგ უკვე საპროექტო პროექტის შეძენაზე გამოცხადდება ტენდერი პროექტების შეძენის შემდეგ უკვე სამუშაოებზე გამოცხადდება ტენდერი და განხორციელდება უკვე იმის ნუ ეტაპობრივად ეს ეტაპობრივად ეს არის აი აქედან აი როგორი რა ეტაპებს გაივლით მე ამას ვამბობ რომ აი თქვა ეს ეს არ ნიშნავს ვიდეო და ხვალვე მე გამოვიტან ამ იდეას რა რა გზები უნდა გაიარონ ამ იდეებმა რომ იქცნენ უკვე რეალურად ხორციესხან უკვე ადამიანის თვალისათვის და ო ამით იმის თქმა მინდოდა რომ ეს არის მხოლოდ იდეები და ადამიანებს არ მოეთხოვებოდათ იქ არც პროექტის არ დეტალური ფინანსური ანგარიში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს უბრალოდ იყო იდეები არის იდეები ჯერ კიდევ და თუ შეუძლიათ ადამიანებს ნახონ რამდენი ხმა აქვს თითოეულ იდეას ამ პლატფორმაზე ხილულია თუ არახმების რაოდენობა იქ არის შეულენ არის მათ შეუძლიათ ნახონ თითოეულ იმაზე რა ხდება როგორ მიმდინარეობა ზოგადად იქ არ ვერ გაიგებს ვინ მისა ვინ არის მაგრამ საზოგადოება შეუძლიათ რომ მათ ნახონ და თუ არა და ეგ არის იქ შუალედური სტატისტიკური მონაცემები გაქვს მაგის ისე რომ შესაძ ჩვენ ტექნიკური მხარე გააცნობთ მათ და როდემდე აქვთ თუ ადა ხმის მიცემის პირველ ნოემბრამდე არის ხმის მიცემის პროცედურები და მეტი მაქვს რომ გამოიყენებს ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი მაცხოვრებლები ამ პროექტებს და თავშეულენ წაიკითხავენ თავიანთი კუჩის, თავიანთი უბნის, თავიანთი სოფლის იდეას, რომელიც არის გამოტანილი და შეძლებენ რომ ხარდაჭერა მოიპოვონ იმისათვის რომ მათ ეს ჩაებნენ და მათი პროექტი და იდეა სწორს შეესხას იმ დამატებით პროექტებთან მიმართებაში, რაც თქვათ მუნიციპალიტეტი ფიქრობს თავად იმ კონკრეტულ ლოკაციაზე გაკეთებას. პროექტები უკვე 2020 წლისთვის განხორციელდება. 2020 წლისთვის განხორციელდება. და ბოლოსთვის ბატონო გურამ რომ შევადაროთ შარშანდე გასული წლის ეს პროექტი და წრევანდელი ვთქვით რომ აქტიურობა იყო, მოსახლეობის ჩართულობა მათ იმატა თუ არა ხმის მიცემის პროცესის დროს უფრო ბევრი, ანუ თუ ჩანს ეს ხმები და თუ ვიცით ტექნიკურად, უფრო ბევრი ადამიანი აძლევს თუ არა და რამდენად ცნობილია პროექტის შესახებ მოსახლეობისთვის. ან როგორ ხდება გაცნობა? ინფორმაციის იწოდება. სწორედ აი აქ უნდა სწორედ აი ამაშია პრესის, ამაშია თქვა ტელევიზიის, ამაშია უნდა ჩვენ მხარში დგომა. მუნიციპალიტეტს რომ მუნიციპალიტეტი თავის ყველა იმ რესურსს იყენებს იმისათვის რომ ინფორმაცია მიიტანოს მოსახლეობამდე, მაგრამ ეს უბრალოდ რომ არიქა ძალიან კარგად გამოდის რომ მოსახლეობასთან მიდის შეიძლება გვიჩის რაღაცები. მიუხედავად იმისა, რომ ყველა რესურსი, იქ საინფორმაციო დაფები, წარმომადგენლები, ვებგვერდი, საიტი, ეს თქვია სხვადასხვა პრესის, აგერ თქვენთან იყო იქა ტელევიზიაში იყო გაშუქებული, მაქსიმალურად, მაგრამ შეიძლება ბევრი ადამიანი გააჩერა და უთხრა და ვერ გიპასუხოს. ეს გვინდა ჩვენ რომ ყველა ადამიანმა იცოდეს. ე ამიტომ მონაწილეობთ, ამიტომ გვინდა ეს გავაფართოვოთ, ამიტომ გვინდა რომ მეტი მოსახლეობა რომ ყველა ადამიანმა იცოდეს რომ თავის ქალაქში რა პროექტი მიმდინარეობს, თავის თემში რა პროექტები ხორციელდება, როგორ მრავს მუშაობს, რა საკეთებს ეს მე რაკეთებს კიდე რამეს ეს მე თუ საერთოდ არაფერს არაკეთებს და საიდან მოდის ის რომ ხვალ ეს პროექტი რომ მოვა და ან რაღაცა უკეთდება, აი აქ მოსახლეობის ნაწილი, დიდი ნაწილი, რომელიც ელექტრონულ მომსახურებაზე არის გადასული და ამ სოციალურ ქსელებით არის, ბევრმა იცის ეს. ბევრისთვის მეგობრის საშუალებით ხდება, ბევრისთვის ინფორმაციის მიწოდება და აი ესეთი ტიპის შეხვედრები ყველა ადამიანო, ჩვენ თვითონ მოქალაქე, მაგრამ თქვენ მიეცით ხმა. მე ადიგენის მუნიციპალიტეტის შევა რეგისტრირებული ასე რომ არ მაქვს უკვე ასეს გამოგჭა რომ მაგრამ თანამშრომლები ყავთ რაღაც მეზობლები ყავთ რომლებსაც უთხრათ რომ ცდრა მოდი შედით და ნახეთ რა ხდება კაცო იქნებ რაღაცა მართლა კარგი რამე ხდება იმ მაინც შედიხარ ხო იმ ფეისბუქზე მაინც შედიხარ ინტერნეტს მაინც ხმარობ და მე
ან ერთ ნახევარწუთს დაუთმობ იმას და ჩემს მოქალაქეობრივ სოციალურ პასუხისგებლობას გავზდი. ასევე იდეის ავტორები მეფიქრობ უნდა ცდილობდნენ რომ ბევრ ადამიანს გააკეთებინა. აი მათაც დაუკავშირეთ და მათაც ეუბნებიათ რომ თქვენ იდეა არ არის მარტო, იმ იდეას განხორციელება უნდა. იდეა შეიძლება ისროლო სიტყვაზე, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმ სიტყვას უნდა მიყოლა უნდა რომ აი ნამდვილად მხარდამჭერები ყავს და ეს მარტო შენი იდეა კი არ არის, აი ჩემს იდეას ხალხი იზიარებს, რა ვიცი. ეს მგონი გარდა იმისა არის რაღაცა დაინტერესებაც, რაღაცა წარმატების საწინდარიც არის ეს. ყველა მიმართულებით შესაძლებელია რომ აი ამ კუთხით რომ მაქსიმალურად შარშანჯელი ცოტა უშედარებით უფრო ნაკლებ ადამიანმა იცოდა. წელს ბევრად უფრო მეტი მაიცოდა. პირველი წელი იყო. წელს უფრო ბევრად მეტი მაიცოდა. მომწეს კიდე უფრო მეტი გაიგო. გაგრძელდება. გაგრძელდება ეს პროექტები აუცილებლად და ვინაიდან რომ ყველა ადამიანმა აი ათობით წელი არჩევანი საშუალება რომ აი ეს მართლა იდეების გენერაციაო გენერატორი იყოს ეს ისა რომის მიხედვითაც ჩვენ თქვათ იგივე სამოქმედო გეგმა როდესაც დამკვირდება 22 წლების სამოქმედო გეგმაში აი ამ იდეებიდან გამოსახული შევიტანოთ უკვე მარტო ინფრასტრუქტურა არის კარი კულტურა, იქ არის სპორტი, იქ არის საზოგადოების ჯანსა და უამრავი სხვა. აი ეს არის ალბათ მნიშვნელოვანი და მე ვთვლი რომ ყველა მოქალაქემ თავისი წვლილი უნდა შეიტანოს. ვინც იცის, ვინც გაეცნო ამას და ვინც დაინახა თუ ეს არ არის ნიჰილისტური დამოკიდებულება არ უნდა იყოს. ეს არის წმინდა წყლის სწორედაც რომ მოქალაქეთა ჩართულობა. ეს არის აი აბსოლუტურად მათი გამარჯობა, მათი მოქმედება. ეს არ არის რომ მე რას ვიზამ, ვიცებ ხმას თუ არ ვიცებ, მაინც ჩემს ზიარადო. ყველა სწორედ ყველა იმ ადამიანზეა დამოკიდებული. ყველა იმ კონკრეტულ ადამიანზე და აი ეს არის რომ ჩემი თქმულაც არის ყველასთან მე სადაც შემიძლია თქვა რომ იმიტომ რომ ეს არის იდეა რომელსაც მოქალაქეთა ჩართულობაზე დაკავშირებით, რომელიც მუნიციპალიტეტებს შორის საუკეთესო პრაქტიკად დასახელდა გასულ წელს და ახალციხის მუნიციპალიტეტი დაჯილდოვდა სწორედ აი ამ საქართველოში, როგორც მოქალაქეთა ჩართულობის ერთ-ერთი საუკეთესო პრაქტიკა, რომელსაც მიხედვითაც უკვე ორი რამოდენიმე მუნიციპალიტეტში თვითონ იქნება უკვე მეზობელი მუნიციპალიტეტებში და საქართველოს მასშტაბითაც უკვე აი იმ იდეის მიწოდება, რომ სხვა მუნიციპალიტეტებმაც ამ კუთხით რა ჩვენ გავაკეთეთ ის გზა გაიარონ. ამის მიხედვით ხდება ძალიან ბევრი მიწვევები გვაქვს სწორედ ამ კუთხით, რომელსაც აი მართლაც აი წამოსული საქმე, რომელსაც შეიძლება რომ ძალიან კარგ საქმედ იქცეს. კი ბატონო. და თქვენი კითხვიდან გამომდინარე, ალბათ აუცილებელია რომ ვახსენოთ, რომ ამ იდეებისთვის ხმის მიცემა შეუძლიათ ახალციხის მუნიციპალიტეტის მცხოვრებლებს და ეს ყველაფერი მოწმდება იმით, რომ პირადობის მოწმობა და მოწმობის ნომერი უნდა შეიყვანონ. მიხედვით და იქიდან გამომდინარე მოხდება მათი უკვე იდენტიფიცირება, რომ თქვათ სხვა მუნიციპალიტეტებისა და სხვა მათ ადამიანებმა რაღაცა იდეის დონეზე რაღაცა კონკურენცია არ გაუწიონ. ეს არის, იმიტომ რომ ეს არის წმინდა წყლის მუნიციპალური ჩართულობა. იმიტომ რომ იქ მაცხოვრებელი ადამიანისთვის არის ესა. თბილისში შეიძლება იყოს და იმამ დაუჭიროს მხარი და აკაურების კონდეს, მაგრამ ის რომ საერთოდ შეხება არ კონდეს და მოდი ეს რა კაი იდეა, მოდი და მოდი ამ იდეას მივცეთ ხმა, ისე რომ იმ მოქალაქის ინტერესი არის, აი ამიტომ არის ეს გაკეთებული და ამიტომ არის შეზღუდვა, რომ ეს არ მოხდეს სხვა ადამიანების მიერ რაღაცა მანიპულირება რაოდენობრივი თვალსაზრისით. კი ბატონო, იმედია რომ ჩვენი მუნიციპალიტეტებიც იზრუნებენ ფერიმისთვის, რომ მსგავსი პროექტები შექმნათ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გურამ, მომწურავად რომ ვისაუბრეთ. გაზაფხულზე მექნება შეხვედრები ადიგენში, ასპინძაში, ახალქალაქში, ნინოწმინდაში და აქ კიდევ ამინდეს უკვე დაწრულებით შემიძლია მათ გავაცნო მერე უკვე. როგორ მიდინარეობს პროექტი? პარტნიორობით ჩვენ მზადავართ, ჩვენ ღია ვართ საზოგადოებისთვის, ღია ვართ ყველასათვის. und რაღაცა კიდევ და მზადოვართ კიდევ გავიზიაროთ სხვისი გამოცდილება კიდევ რომელიც ამ სფეროში იქნება და სხვა სფეროში უკეთესად მოგვაწყობინებს და უკეთეს სერვისებს მოგვაწოდებინებს მოსახლეობისთვის. ძალიან დიდი მადლობა, დაგემშვიდობები, დავემშვიდობები ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. გეტყვით რომ ჩვენ საუბრობდით ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის პროექტის შესახებ, რომელსაც ჰქვია დაგეგმა შენი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი. დაგემშვიდობებით, მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.